Შუადღემში დობისა ობიექტივის ტელე და რადიო ეთერში რეგიონული სიახლეების დროა, ეთერშია თოქშოუ კახეთის საათი, მე ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ. კახეთში მიმდინარე მოვლენებზე ვისაუბრებთ მომავალი რამდენიმე წუთის განმავლობაში. მძიმე მდგომარეობაში რეამინაციულ განყოფილებაში რჩება გურჯაანში ნაცემი ერთი წლის ბავშვი, მისი მკურნალი ექიმის დავით ფულარიანის განმარტებით ბავშვს აქვს დაზიანება თავის ტვინზე, ასევე დაჟეჟილობა მთელს სხეულზე, თუმცა ამ დროისთვის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. მეორე დაშავებულის, ორ წელიწადნახევრის ბიჭს მიღებული აქვს ტვინის შერყევა და სხეულის დაზიანება. სახალხო დამცველი უჩა ნანუაშვილი გამოეხმაურა გურჯაანში მცირეწლოვან ბავშვზე ძალადობის შემთხვევას, დაზარალებულ ბავშვს საუკეთესო ინტერესების დასაცავად დროული და ეფექტიანი რეაგირების უზრუნველსაყოფად სახალხო დამცველმა საკუთარი ინიციატივით დაიწყო საქმის შესწავლა. შესწავლის ფარგლებში იგეგმება შესაბამისი მიმართების განხორციელება პასუხისმგებელი სახელმწიფო ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების მიმართ. სახალხო დამცველი მოუწოდებს საქართველოს შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს, რათა დროულად და ეფექტიანად განხორციელდეს ძალადობის მსხვერპლის სამი მცირეწლოვანი ბავშვის ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის უსაფრთხო და სათანადო სააღმზრდელო პირობებით უზრუნველყოფა. საჭიროების შემთხვევაში ალტერნატიული მზრუნველობაში განთავსება და შემდგომი ზედამხედველობა. სახალხო დამცველი ასევე მიმართავს საქართველოს მთავარ პროკურატურას და შინაგან საქმეთა სამინისტროს გონივრულ ვადაში წარმართოს გამოძიება და გამოიყენოს მის ხელთარსებული ყველა სამართლებრივი საშუალება საქმეზე ობიექტური ჭეშმარიტების დასადგენად. ამავე დროს გამოძიების ყველა ეტაპზე უზრუნველყოფილი უნდა იყოს ძალადობის მსხვერპლი მცირეწლოვანი ბავშვების ჭეშმარიტი ინტერესების დაცვა. სახალხო დამცველის განმარტებით ის დააკვირდება მცირეწლოვან ბავშვთა მიმართ განხორციელებულ ფიზიკური ძალადობის სავარაუდო ფაქტზე მიმდინარე გამოძიებას, ისევე როგორც მის კომპეტენციის ფარგლებში აღნიშნული საქმის შესწავლის შედეგების შესახებ საზოგადოებისთვის დამატებითი ინფორმაციის მიწოდებას. რამდენიმე დღის წინ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სტიქიამ დააზარალა, თუ რა ოდენობის ზარალი მიიღო მოსახლეობამ და რა მასშტაბების სტიქიასთან ჰქონდა საქმე, ამის შესახებ ლაგოდეხიდან პირდაპირ ჩართვით ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე გიორგი ბოკერია გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. შუადღემშვიდობისა ბატონო გიორგი. მოგესალმებით. თუ გესმით ჩვენი, დიდი მადლობა. პირველ რიგში დავიწყოთ, რამდენხანს გრძელდებოდა სტიქია, უამინდობა და რა სახის ზარალია ლაგოდეხში? სტიქია რამოდენიმე დღე გაგრძელდა, კოკის პირველმა წვიმებმა გამოიწვია მინარეების ადიდება. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ლაგოდეხში არის 8 ღვარცოფული მდინარე, რომელიც ყველა ჩაედინება ალაზანში, მათ შორის კიდე ემატება ყვარლის მუნიციპალიტეტის მდინარეები, მათ შორის დურუჯი, და შესაბამისად ამ მდინარეების ადიდებამ გამოიწვია თავად ალაზნის ადიდებაც და შესაბამისად ალაზანიც გადმოვარდა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის რამოდენიმე სოფელში და შესაბამისად ისედაც ჭარბტენიანი ადგილებია იქან, ნოტიო ნიადაგია, შესაბამისად ნებისმიერი ნალექის წვიმა ძალიან ძნელად გაიჟონება და შესაბამისად აი ამ უხმა ნალექებმა გამოიწვია ის დათბორვა რამოდენიმე სოფლის, რომლის შედეგადაც ფაქტიურად მივიღეთ ის, რომ გარკვეული სახის ნათესები და სახლებიც კი ფაქტიურად წყალმა დააზიანა. რაც შეეხება მუნიციპალიტეტის მზაობას სტიქიებთან მიმართებაში, რამდენად ფლობს მუნიციპალიტეტი შესაბამის ტექნიკას, რომ წინასწარ მოხდეს პრევენციული ზომების გატარება? რას აკეთებთ ხოლმე ზოგადად ამ პრობლემების წინასწარ შესამზადებლად? ტექნიკა, რა თქმა უნდა, საკმარისი არ არის. ჩვენ აქ გვყავს სამი ერთეული ტექნიკა, მათ შორის ერთი მძიმე კამაცოს ტიპის ტექნიკა, რომელიც მუდმივად მუშაობს მდინარეებში და მუდმივად აკეთებს კალაპოტების დაღრმავებას, მაგრამ მოგეხსენებათ, ეს ამდენი მდინარეები ასეულობით კილომეტრზეა გადაჭიმული და ფაქტიურად ეს ტექნიკა, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი და ვერ აუდის, თუმცა მთელი ზამთარი მუშაობდა და ჩვენ ძალიან ბევრ გამნახეთ წინასწარი პრევენციული სამუშაოების ჩატარების შემდეგ, რამდენად დაიკავა
am მიწაყრილებმა მოსახლეობა ძალიან ბევრ ადგილას, იმიტომ რომ წინასწარი სამუშაოები როარ ჩატარებული იყო, კიდე უფრო დიდი ზარალი გვექნებოდა და შესაბამისად მაგალითად ლაგოდეხის ხევზე, ცოდნის კარში, კიდევ კაბლის ხევზე, რამოდენიმე ადგილას, მოკლედ მნიშვნელოვან ადგილას, სადაც ჩვენი ტექნიკა იყო ნამუშევარი და ზუსტად იმ ადგილებში დაარტყა, ბევრ განიმუშავა, მაგრამ მე საუბარი მაქვს იმაზე კონკრეტულად, სად დაარტყა წყალმა და სად იმუშავა მიწაყრილებმა, საკმაოდ ეფექტური გამოდგა, მაგრამ ახლა მოგეხსენებათ, რომ სტიქია არის და რა თქმა უნდა, ახლა ყველა ადგილს წეხანაც აღნიშნე არ არის საკმარისი რაოდენობის იმდენი ტექნიკა, რომ ყველა ადგილი იმასაკნა და ახლა ალაზნის ადიდებას ძალიან ძნელია, რომ წინ რამე გადაუდგეს და შესაბამისად რაიონი გაუმკლავდეს. თუმცა ამ მიმართულებით დღესაც მუშაობს ჩვენი ტექნიკა, მაგალითად სოფელ ანანაურში, ფიჩხიბოგირში, გიორგეთში, ქვემონაშოვარში, ჩიაურში, არეშფერანში, მოკლედ ამ ადგილებში უკვე ჩვენმა ტექნიკამ იმუშავა, ძალიან ბევრი ნაკვეთიდან მოხდა წყლების დაწრეტა და თაც ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ არა მარტო ჩვენი ტექნიკა ადგილზე მობილიზებული, აგრეთვე კერძო პირების ტრაქტორები და ისინიც გვეხმარებიან და შესაბამისად ყველანაირად ვცდილობთ, რომ ზარალი იყოს მინიმალური. Ну, ცნობილია, რომ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის მოსახლეობისთვის სოფლის მეურნეობის პროდუქტები შემოსავლის კუთხით საკმაო ადგილი უჭირავს თითოეული ოჯახებისთვის. Სრულად განადგურდა მოსავალი თუ არსებობს, ვთქვათ, რაიმე იმედები, როგორია სურათი? Წინასწარი ინფორმაციით, ახლა ჩვენ შეუქმნით ზარალის დამთვრელი კომისია. ზარალის დამთვრელი კომისია მუშაობს და შეისწავლის ამ ეტაპზე როგორც სოფლის მეურნეობის კუთხით მიყენებულ ზარალს, ისე იმ ზარალს, თუ რამ ზარალი მიადგა ნაპირ დაცვის ნაგებობებს და ზოგადად ნაპირებს, ანუ რა ადგილები არის კრიტიკული და რა ადგილებზე უნდა მოხდეს შესაბამისი კონსტრუქციების და ნაგებობების გაკეთება. ამასთან დაკავშირებით ჩვენ თანამშრომლობთ ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან და ფაქტიურად ჩვენ უკვე მომზადებული გვაქვს ამ ეტაპზე ყველა დეფექტური აქტი, რომელიც გაუგზავნეთ ამ სამინისტროს და პროექტების სახით მოხდება ამ ადგილების გამაგრება და დაზიანებული ადგილების გაწმენდა. და რაც შეეხება უშუალოდ ნათესებს, ახლა წინასწარი ინფორმაციით ჩვენ ვიცით, რომ დაზიანებულია, წყალი შევიდა ვენახებში, შევიდა სასიმინდე ნაკვეთებში, იმ ადგილებში, სადაც ადამიანს ჰქონდა დათესილი მაგალითად ნესვი და საზამთრო. რაც შეეხება თვითონ ვენახს და სიმინდს, შედარებით უკეთესი მდგომარეობაა, იმიტომ რომ წყლის დაკლების შემდგომ დიდი დაზიანება ვიზუალურად ახლა რასაც უკურ არ ჩანს, თუმცა გააჩნია რა ამინდები იქნება ამის მერე და მთავარია, რომ ამინდმათ შეუწყოს ხელი. თუმცა აი სადაც უკვე ეს იყო უშუალოდ საზამთრო ნესვი და აი ესეთი ესა კულტურები დათესილი, რა თქმა უნდა, იქ გარკვეული ზარალი არის. თუმცა მინდა აქვე აღვნიშნო, რომ მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს ჰქონდა დაზღვეული მოსავალი და შესაბამისად მათ მიმართეს სადაზღვეო კომპანიებს, მათ წარმომადგენლებს და შესაბამისი კომპანიების კომისიები დღე-დღეზე ჩამოვლენ, შეისწავლიან ზარალს და საუბარია იმაზე, რომ მათ აუნაზღაურდებათ ის ძირითადი ზარალი, რაც მიყენებული იქნა ამ სტიქიის შედეგად. აი ზუსტად ამაზე მინდოდა მეკითხა. ასეთ შემთხვევებში ძირითადად ყველა დაზარალებული ხელისუფლებისგან ითხოვს ხოლმე ზარალის ანაზღაურებას, თუმცა ლაგოდეხის გამგებლის კომენტარიც მოისმინეთ, რომ თქვათ მათი ზარალის ანაზღაურება ვერ მოხდება, ვისაც თქვათ არ ქონდა დაზღვეული. ამაზე როგორია თქვენი მიდგომა? რა უნდა გააკეთოს მოსახლეობამ, რომ ან ვის მოსთხოვოს პასუხი? იცით რა არის, როცა ხდება სტიქია, ძალიან ძნელია ხო ვინმეს დააბრალო, იმიტომ რომ ეს არის ფორს მაჟორული მდგომარეობა, სტიქია, იმიტომაც ქვია ფორს მაჟორი, რომ ეს არის გაუთვალისწინებელი შემთხვევა და ზუსტად ამ შემთხვევისთვის არსებობს სადაზღვეო კომპანიები, რომლებმაც უნდა დააზღვიონ მოსავალი. თუმცა რა თქმა უნდა, ძალიან ძიმე მდგომარეობაშია მოსახლეობა და ზუსტად ზარალის დამთვრელმა კომისიამ შესაბამისად უნდა იმუშაოს და აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ფინანსური ანაზღაურება მოხდეს, ეს ნამდვილად გაუჭირდება მუნიციპალიტეტს და ამის კომენტარი გააკეთა გამგებელმაც.
magram aris საშუალებები, როდესაც ჩვენ შევისწავლით რამ მდგომარეობა თითოეულ ოჯახში, თითოეულ სოფელში და შევეცდებით შესაბამისი გადაწყვეტილება მივიღოთ და გვერდში დაუდგეთ მოსახლეობას. Dia, ეს რაც შეეხებოდა სოფლის მეურნეობის ნაკვეთების ზარალს, მინდა დავაკონკრეტოთ საცხოვრებელი ბინების დაზიანება, რომელ სოფლებში, რა ადგილებში მოხდა და ამ სახლების შეკეთებაში თუ დაეხმარება მუნიციპალიტეტი რომელიმე ოჯახს. Ან რამდენად რთული ვითარება იყო ამ კუთხით? Ძირითადი დაზიანებები ახლა რასაც არის ის რომ თვითონ სახლებში სარდაფებში ჩადგა წყალი და შესაბამისად სამაშველო სამსახურებმა ამოტუმბეს ეს წყალი ადგილებიდან და როგორც თქვი მე შექმნილია ზარალის დამთვლელი კომისია თითოეულ ოჯახს მოინახულებენ ადგილზე იქნება შესწავლილი სიტუაცია და თითოეულ კონკრეტულ შემთხვევაში იქნება შესაბამისი გადაწყვეტილება მიღებული ამ ეტაპზე მე გამიჩირდება ზუსტად თქმა იმისა თუ რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული ამას თვითონ უშუალოდ კომისიის რეკომენდაციით გავითვალისწინებ და ამ კომისიაში ჩართულია როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები ისე საკრებულოს წევრები გამგებლის წარმომადგენლები ადგილზე ჩვენი ინფრასტრუქტურის სამსახური ზედამხედველობის სამსახური საკმაოდ წარმომადგენლობითი კომისია და შესაბამისად მათი გადაწყვეტილება იქნება ჩვენთვის და მათი მონაცემები იქნება საფუძველი იმისა თუ რა გადაწყვეტილებები იქნება მიღებული კონკრეტულ შემთხვევაში და როგორი მოქმედებს მუნიციპალიტეტი. შეგიძლიათ კონკრეტულად გვითხრათ, რომელი სოფლის საცხოვრებელი ბინები დაზარალდა? Dia, ეს არის ძირითადად აფენის თემი, აფენის თემის რამოდენიმე სოფელი, გარდა მაგისა ცოდნისკარის თემი, აგრეთვე ჭიაურის თემი, გარკვეულად ფონის ნაწილი, მდინარე კაბლის მთლიანად კალაპოტი, რომელზეც მიედინება ის სოფლები, მაგალითად გიორგეთიც, გიორგეთის თემის ნაწილობრივ და შესაბამისად აი ამ თემის სოფლებში მოხდა ეს წყალმოვარდნები და იმ ადგილებზია კონკრეტულად საუბარი. დაახლოებით რამდენი საცხოვრებელი ბინა დაზიანდა და რომელიმე მათგანის ხომ არ შექმნა, სახიფათო პირობები ხომ არ შექმნა საცხოვრებლად მომავალში? ამ ეტაპზე მე გამიჭირდება ზუსტი რიცხვების თქმა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი იყო წყალი და თვითონ ამ ზარალის შესწავლელმა კომისიამ ფაქტიურად ეხლა მიეცა საშუალება, რომ დაიწყოს მუშაობა და მოგვიანებით გვეცოდინება რაოდენობაც და უფრო დაზუსტებული ინფორმაციაც. Და რამდენად აქტიურად იყო ჩართული თვითმმართველობის ხელმძღვანელი პირები, თქვათ აი ამ დაზარალებულების მონახულებაში თუ პროცესების შესწავლაში? Რა თქმა უნდა, ჩვენ დღედაღამ ამ დღეებში ვიყავით მოსახლეობის გვერდით, უშუალოდ სოფლებში, ყველაზე კრიტიკული ადგილები იქნა შესწავლილი ადგილზე სოფლის მეურნეობის მინისტერიის მოადგილე იყო ჩამოსული, ინფრასტრუქტურის სამინისტროდან იყვნენ ჩამოსული ადგილზე შესასწავლად. Ადგილზე მოხდა რეგიონის სამსახურების და გუბერნიის თანამშრომლების ჩამოსვლა და ადგილზე ხდებოდა გადაწყვეტილებების მიღება და ყველაზე კრიტიკულ ადგილზე ადგილობრივი თუ სხვა ტექნიკის მიშველება, რომელიც ჩვენ როგორ თვით რამოდენიმე კერძო ტექნიკაც იქნა გამოყენებული და მე მინდა მადლობა უთხრა იმ ადამიანებს, ვინც ამ გაჭირვებაში დაუდგა ხარში თავისოფელს მუნიციპალიტეტს და ფაქტიურად მათი ტექნიკაც იქნა გამოყენებული ამ სტექიასთან ბრძოლის შედეგად. დიდი მადლობა, ეს გახლავთ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე გიორგი ბოკერია, რომელიც ლაგოდეხში სტიქიის შესახებ გვესაუბრებოდა. ჩვენ კი განვაგრძობთ ეთერშია თოქშოუ კახეთის საათი და მე ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ. დედოფლისწყაროში არსებულ მუნიციპალურ ნაგავსაყრელის კეთილმოწყობა დასრულდა. პოლიგონის ტერიტორია 60000 კვადრატულ მეტრზე მეტ ფართობს მოიცავს, სადაც დედოფლისწყაროდან და მიმდებარე სოფლებიდან ყოველდღიურად 80 კუბური მეტრი ნარჩენი შედის. ნაგავსაყრელის კეთილმოწყობისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 230000 ლარი დაიხარჯა. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, საქართველოს მყარი ნარჩენების მართვის კომპანიამ ნაგავსაყრელის კეთილმოწყობის მიზნით ტერიტორიის შემოღობა განახორციელა, მოეწყო პოლიგონის შიდა გზები, წყალარინების არხები, ასევე მოხდა ტერიტორიის ელექტროფიცირება, მოეწყო მიწის
cavaliebis şemdgomi exploatațiistvis da nagav saqreli aghiçurva spectehnikit ganakhlebuli poligonis exploatațiaši şesvlis şemdeg mokmedi standardebis şesagabamisad ganisazqreba narchenebis miğeba da mati gantavseba poligonze gamoqopil specialur ujredebshi rats mnishnalovnat sheamtsireps garemoze mavneze mokmedebis sakitxs ŠPS sakartvelos qari narchenebis martvis kompanias dedoplis qaros poligoni 2013 cels gadaetsa იმ დროისთვის პოლიგონის ოპერირება ზიანს აყენებდა გარემოს და საფრთხეს უქმნიდა ადგილობრივი მოსახლეობის ჯანმრთელობას, მით უმეტეს ცნობილია, რომ დედოფლისწყარო გაუდაბნოების კუთხით ყველაზე მეტად არის მიდრეკილი ამ პრობლემის მიმართ და გარემოზე მავნეზე მოქმედების შემცირება პრინციპულად მნიშვნელოვანია დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტისთვის. Procesesreboda Kakhetis guvernatori, narchenebis martvis kompaniis khemzghvaneli da dedoplis qaros gamgebeli. Ახლა კი ჩვენი გადაცემის სტუმარს წარმოგიდგენთ, მეღვინე ტექნოლოგი, ეკონომისტი ვახტანგ ქიზიყურაშვილი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც ასევე გახლავთ საქართველოს პატრიარქის ინიციატივით შექმნილ საპატრიარქოსთან არსებული მეღვინეობისა და მევენახეობის განვითარების სამეცნიერო ცენტრის თანათავმჯდომარე. Შუადღემშვიდობისა, ბატონო ვახტანგ. Ძმა დაგლოცოთ. Დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. Სოფლის მეურნეობაზე ვისაუბრებ ძირითადად. Კახეთის რეგიონი ერთ-ერთი გამორჩეულია ამ კუთხით. Პირველ რიგში მე მინდა დავიწყო თქვენი ერთ-ერთი ბოლო პატენტით, ასე ვთქვათ, თქვენ დააპატენტეთ substractis მისაღებად ჭიანჭველებით biohumusis წარმოებისთვის. Am პროექტზე რომ გვესაუბროთ ზოგადად სოფლის მეურნეობის პროდუქციის გასაუმჯობესებლად biohumusis წარმოება რამდენად მნიშვნელოვანია. Გასაგებია გამარჯობათ. თქვენს მიერ დაყენებული საკითხის აქტუალობის შესახებ თქვენ უკვე თქვით 1-2 წუთის წინ. Რომ თუინდაც ის დედოფლისწყაროს რაიონი ყველაზე მეტად მიდრეკილია ამ გაუდაბნოების პროცესებისაგან, მაგრამ არც სხვა რაიონების ტერიტორიებია დიდად სასარგებლო მდგომარეობაში. Მიუხედავად ამისა, რომ დღეს აღრიცხვის მიხედვით საქართველოს ტერიტორიაზე და მით უმეტეს კახეთის ტერიტორიაზე მთლიანად კახეთში არც ერთი გექტარი მიწა არ არის ბიოლოგიურად სუფთა. Აი ეს ყველაფერი ამ ნიადაგების დაბინძურება ხდება ადამიანების წინ გაუხედავი მოქმედების საშუალებით. Როდესაც შხამქიმიკატებს ეძლევა დიდი უპირატესობა ადამიანის მავნებლობისა და პირველ წყაროსზე და უგულებელყოფა იმ პატივსაცემის საქმისადმი, რასაც ჰქვია ბიოგუმუსის წარმოება. ბიოგუმუსის წარმოება ახალი არაფერი არ არის. Ეს არის ადამიანის მიერ ბუნებრივი პირობების დარღვევის შედეგად გაუარესებული მდგომარეობა. Სიახლე აქ არაფერი არ არის. Ერთია, რომ დაიკარგა ფუნქცია ნიადაგში მყოფი ცხოვრები, ესე რომ ვთქვათ, ჭიაყელების ფუნქცია. Ეს ჭიაყელის ფუნქცია, ფუნქციად კი არ დაიკარგა. ჭიაყელა განადგურდა. შხამქიმიკატების ნიადაგის შეტანის საფუძველზე ჭიაყელა განადგურდა. Და ჭიაყელას ფუნქცია იყო ნებისმიერი ელემენტარული რაღაცა არასასურველი ნივთიერების ნიადაგის ჯანსაღობისთვის საჭირო ნივთიერებებად გარდაქმნა. Ეს მოსპო ადამიანმა თავისით. Არავის არ დაუვალებია და არავის არ დაუსჯია თუ არ დაგიჯი, თუ ამას არ გააკეთებო, მაგრამ ადამიანმა გააკეთა თავისი ნებასურულით, იმიტომ რომ წარმატება მიეცა შხამქიმიკატების წარმოებელი ორგანიზაციებისათვის. Მეტი აქ არაფერი, დღესაც არაფერი არ იმალება. დღესაც დიდი პატივით გაიხსნა სააკაშვილმა, რომ გავაცილეთ წინა დღეებში გახსნა რუსთავში შხამქიმიკატების ქარხანა, რამოდენიმე დღის შემდეგ ივანიშვილმა მიულაცა ეს გახსნა იმად და ამ ბიოლოგიურად სუფთა პროდუქციის წარმოებასთან დაკავშირებით არაფერი არ ხდება. Ну, არაფერი შეიძლება მთლად ესე არ არის, მაგრამ არის ორგანიზაციები, უბრალოდ ორგანიზაციები არის დაინტერესებული პირების გაერთიანებები, რომელთაც ამ საკითხის მიმართ აქ დიდი მინდერკილია, მაგრამ ვერაფრით ვერ მოხერხდა ამ საკითხზე სამთავრობო ხელისუფლების მხარდაჭერა. ეხლა საიდუმლო რაშია? საიდუმლო არის ერთადერთი ელემენტარული ამბავი. ნიადაგი. მე მახსოვს ეს პაპაჩემი რო ხნავდა ნიადაგს, ხნავდა მაქსიმუმი 20-25 სანტიმეტრი. დიახ. მეტი
arihune buda da gutani tari cuvanaire. Meti gramat xoni sashuale batari. Es sashuale be biexla urt unde vidrom. Pune bismir şechmeli coimis proporțiulat răz răz bot xoni leba iconia da gizdasam ușeulat. Pactiulat tari zeseti situație rom. Zedapirde nia da gşi da axlo evitoti centimetri sparglepsi. Răz microsam caru arcebops. Suela scirdeba jangbati ro isuntkos. Rat aris 25 cm cuvit, anaerobulia, da jangbadi imitis momakvdinebelia. Xdeba ra, chven am tsinapris mier mogonili 20 cm ani da 25 cm ani gutani, daviqvanet 70-80 da ase. Gutan, tanats mekhanizmi ise kargat chvenivirat movatsqet rom ქვედანაცი ლიზევითა მოაგზე და ქვევით ჩააქვს და კლავს ორივეს როგორც ზედანაცილს ისე ქვედანაცილს ციაყოლას ანადგურებს რა ფუნქცია დარჩა დედამიწას ფაქტიურად განადგურების ზღვარზეა მისული და პროდუქციის მოყვანის მთელი პრობლემაა ეხლა საბედნიეროდ შეიძლება ითქვეს რომ ადამიანების რაღაცა რაოდენობა ამას უკვე ყურადღებას აქცევს და უნდა რომ გადავიდეს შხამქიმიკატები აღკვეთოს მაგრამ სახელისუფლებოდან ძალიან დიდი პატივი და რეკლამა უკეთდება იმას რომ შხამ ქიმიკატები ადამიანის ფილოსოფია იქამდეც ვერ მისულა რომ შხამს ეძახის და თავის საკვებად იყენებს აი ხო თითქოს ელემენტარული მცნება რა რომელიც უნდა გაიაზროს საღათ მოაზროვნო ადამიანმა მაინც საშუალომაც კი და ნუ ეს პროცესი არ ხდება ამიტომ რაღაცნაირად არის საჭირო გულშემოთ კი ვარ ადამიანი ეხლა მე ეს ყველაფერი პატრიარქს აუხსენი ძალიან დაინტერესებულია ძალიან მაგრამ ნუ პატრიარქი პარი ჩვენი სულიერია და მერთვა ყველა ქვეყანას მიცეს ანალოგიური პიროვნება და ეს არის მაგრამ სამთავრობო თავრობაში არის მოსაძებნი გულშემოთ კი ვარ ადამიანი ამ ნიადაგის და პროდუქციის მოყვანის ბიოლოგიურად სულთა პროდუქცი დღეს მსოფლიოში იკვებება მოსახლეობის 3% Am 3% ქვეყანა კმაყოფილებამდე ხო ვერასოდეს ვერ მივა. Საჭიროა ხო ბიოლოგიურად სულთა პროდუქციის წარმოება. Აი ყველანაირად. Ეხლა ამერიკაში მიდის სამსაკითხთან დაკავშირებით კარგი მუშაობა. ამერიკელებმა შექმნეს კიდევ და გამოიყვანეს ჯიში კალიფორნიული წითელი. დაკნაზივაა კალიფორნიისკაია კრასნაია. Რომელიც ნიადაგში მუშაობს ძალიან აქტიურად. Ეს თვითონ ერთი ჭიაყელა იძლევა დაახლოებით 1000 ჭიაყელას გამრავლების საშუალება ესეთი. Რო კვდება, მშვენიერი სასუქია მისი სხეული. Აი ყველანაირად მომგებიანია ნიადაგისთვის უფლის მიერ შექმნილია ისეთი საშუალება, რომლებიც ნიადაგის განახლება, გამდიდრებას, აღდგენას და რეაბილიტაციის პროცესს მართავს, ისე რომ ნიადაგი თვითუზრუნველყოფადი გახდეს. Ამისთვის არის საჭირო სასუქის კეთება აი ეს წეგან ახლა თქვენ ელაპარაკებოდით რომ წისელწყაროში ჩიში შეიქმნა დედოფლის წყაროში ნაგავსაყრელი აი ნაგავსაყრელიდანაც კი ასარჩევია ბიოლოგიურად აი რაც კი პობადი ნივთიერებებია სულ ყველა უნდა გამოყენებული იქნას ბიოგუმუსის საწარმოებლად და ამოსავალი წერტილი და ძირითადი დასაყრდენი არის ნაკელი ახლა ეს ნაკელი დედოფლის წყაროში ტერიტორიულად სხვა ნაკელები არ არის რაოდენობა მე ველაპარაკე ჩვენ პატივსაცემ პიროვნებას რომელიც მართლობაში აქტიურია და მე უბნევა რომ ნაკელიო აზერბაიჯანიდან შემოდიან და ყიდით ჰეუბნები ცოტა ჯანსაღი მიდგო უნდა ამ საქმეს და ყველა ქვეყანა ნაკელს ყიდულობს და ჩვენ ყიდით აი ზუსტად ამ მოქმედებიდან გამომდინარე ვიდივარ ტიპ დაწყვანდე რომ სახელმწიფო სტრუქტურებში საჭიროა ქვეყნის გულშემატკივარი თუ არა და ნებისმიერი ვისაც ის ევალება ესე იგი თუ დააწერენ სამთავრობო წერილს ვინმეს ნებისმიერ სამინისტროში ვინც გინდა იყოს ეს წერილი გადავა ისეთ პიროვნებასთან რომელმაც ინგლისური და გერმანული ძალიან კარგად იცის და ქართულში ვერ ერგოა და იმის დაწერილი პასუხი და იმ მიდგომა ამ საკითხის მისამართი ყოველთვის არის არასწორი. ამიტომ არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ და მეც აღარ ვიტყვი თავრობაში მოინაყოს ქვეყნის გულშემატკივარი ადამიანი.
რომელიც ამ საკითხზე გაამახვილებს ყურადღებას. ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია 0322-388-505 და ამ თემის ირგვლივ სურვილი თუ გაგიჩნდება, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ კითხვებით ან საკუთარი მოსაზრებებით პირდაპირ ეთერში ვართ და 0322-388-505 ეთერშია ток-შოუ კახეთის საათი. Რამდენად ჩაანაცვლებს თქვენ როგორ გესახებათ, თქვათ ეს ის რომ უარი თქვათ შხამ ქიმიკატებზე, ცნობილია რომ მას მოსავლიანობის გასაუმჯობესებლად იყენებენ, მაგრამ უარის თქმის ალტერნატივა რამდენად გვაქვს და რამდენად გვექნება შედეგები? გასაგებია კითხვა, თუმცა ზარი არის უპასუხოთ და გისმენთ ეთერში ხართ? გამარჯობა. დიახ. ერთი კითხვა მაქვს, ჰერბიციდი სარეველას პოპსე და ნიადაგზე თუდად მოქმედებს? დიდი მადლობა. გაქვთ პასუხი? არა, ჰერბიციდი სარეველას კი არა, სარეველას პოპს და ანადგურებს, კარგია, მაგრამ სარეველის მოსპობა განადგურებასთან ერთად ანადგურებს ნიადაგში ყველა საჭირო მიკრობს. ამიტომ უნდა მიდგომა იყოს ისეთი შემოქმედებითი, რომ ჰერბიციდის მოხმარებას შევეგუოთ, რომ ამ ძალიან შესწავლილი დანიშნულება უნდა ჰქონდეს და გამოყენების პრაქტიკა და ცოდნასთან არის დაკავშირებული. დიახ, 0322-388-505 ჩვენი ტელეფონის ნომერი. ისე ბიოჰუმუს მინდა დაუბრუნდეთ, მისი წარმოება კახეთის რეგიონშიც თქვენ სცადეთ. უფრო დავაკონკრეტოთ ეს ამის შესახებ. ჩვენ გვაქვს ფერმერთა სახლი. ფერმერთა სახლის დირექტორი არის ლერი გიგინეიშვილი. თავმჯდომარე ვარ მე ამ საბჭოსი და ჩვენ მოახერხეთ ის, რომ აი ეს წეღან რომ ვახცენეთ კალიფორნიურ წითელი ძიში ჭიაყელა, ესენი ჩამოვიყვანეთ. ველისციხეში იყო ყოფილი, ფართობი არის ყოფილი პროპტექნიკური სასწავლებლის ტერიტორიაზე. ეს მოახერხეთ, ეს გავამრავლეთ, გამოვიყვანეთ ეს ჯიში, მაგრამ შემდგომი განვითარების და პერსპექტივის და ამ სურვილის, ამ მოწოდების იმალეზე მყოფი ორგანიზაციები, რომლებშიც ბევრად მეტს ხარჯავენ ამ შხამ ქიმიკატებს, ვიდრე ამ ბიოგმუსის განვითარება სჭირდება, ინტერესის სფერო არა აქვს. იმიტომ რომ სამთავრობო, მთავრობა და ესეც უნდა იყოს კაცო, იმის სიტყვას რომ ამ შეხვედრას ვესწრებოდი და მე რომელიც არც თუ ისე გათვითცნობიერებული ვარ ამ სოფლის მეურნეობის საკითხებში, მეც მახსოვს რომ ძალიან შთაბეჭდილებებით დავბრუნდი ამ შეხვედრიდან, იმიტომ რომ მართლაც დავრწმუნდი მის უნიკალურობაში და მის დადებით შედეგებში. რატომ არ მოჰყვა ამას სათანადო დაინტერესება, როგორ ფიქრობთ? დაინტერესება წეღანაც თქვი და ეხლაც ვამბობ, თუ სამთავრობო მიდგომა იმ დონეზე მაინც დადგება, რაც იმ შხამ ქიმიკატების წარმოებასთან დაკავშირებით დგას, ეს დარგი ყოველთვის საჯობებს. მაგრამ თუ იმას გვერდში დაუდგებიან და ამის საწინააღმდეგო გუთი მუშაობენ, არაფერი არასოდეს არ გამოვა. ბუნებრივი აქ ახალი არაფერი არ არის, სიახლე არაფერი არ არის, ხო? მაგრამ იმ კოლმეურნეობების მართვის პრინციპების არ იყოს. ყველა საკითხში ხო არის რაღაცა დადებითი? იმ კოლმეურნეობიდან ის ამოვიღოთ, რომ მართვის სისტემები იყო იმაში რაღაცა დადებითი და ებრაელები იყენებენ და ჩვენს გამოვიყენოთ. ანალოგიურად არის აქაც. ამ კომპოსტირების პროცესი, როდესაც მიდის, ეგანაც ხომ გითხარით არა, აი ეს სასუქები, იქ ყველა ლპობადი ნივთიერება ნაკელთან ერთად კომპოსტირების პროცესი უნდა გაიაროს, აღდგეს და ნიადაგმა თავისი ფუნქცია დაიბრუნოს. შხამ ქიმიკატი ნიადაგს თავის ფუნქციას უკარგავს. ამიტომ არის საშუალება, ამისი უკვე ცოდნაც არის და სხვათაშორის დაინტერესებული ხალხი და ჯგუფები არიან, რომელთაც უნდა წარმოება, მაგრამ ვერავინ ვერ გადის ფონს. იმიტომ რომ არის სერიოზული შეზღუდვა. ბატონო ვახტანგ, გაახსენეთ რომ თქვათ ამ ნაკელის გაყიდვა ხდება, თუმცა ქვეყანაში ცნობილია რომ მესაქონლეობაც შემცირდა და შესაბამისად ეს გამოიწვევდა ალბათ ამ მოთხოვნილების გაზრდას. გაზრდასაც და ამ სასოქის შემცირებასაც, ასე ვთქვათ, და რა უნდა გააკეთოს გლეხმა, თქვათ, ალბათ თქვათ ქართველი არ ყიდულობს და იმიტომ გადის აზერბაიჯანში თუ? კი.
Tu unda, atasitona, pilobita, atasitona, tu unda, nageli. Nageli, zgada mușa, ce da, mirebuli, gumusi, ci deba asitona, atitona, da, este tip. Aer ti atse mai înțari proporțiul la ce ți-i rebuli, mohmare bi să cirueba. Mă vine așa o bazet mintea, gada, vedet, pentru că nu am tăcut că în argatiți în optam speros. Da, ma urmează să mi dau tăcere, când să cutrebit că așteptis mai tăcere blebș, nulii sami ori ori sami ruar vas cutia, ce în telefonis numeri, eterși că așteptis saatia, da, tu că iu nașeb tânda cașire bit, an vazis cașe nebaz tânda cașire bit, șegizli atu când ce muguiet det, da, guesa ubrot, ravitare baat cu un sopelși, cu un ragici, tam cutchit, an tu mîm dinare obs, iu nașebis cașe neba. Pentru că nu așteptam că așa mîndre David scoate tema, chiar și suplimentul anum mătgen lebi, tu mi-ți zaria gismet, eterșicart. Gismet. Ai creat cât năcălio, da, năcăl și băstanaru, ai mahraru, ai grogor mulat silut, da, anat gurat stem nătseps. Madlu bazaristuș. Cai chart. Gismet. Mă ac tema ze mei, chiar concretul datul de bol pasucos verg accent, mă gândeam tu da interese voli, bzan David, bătu nu, da, da, cadum accent, ce mi telefonis domeș, am dek dagi zuste, tu cala fez da mă accent. Da, venachebis tema asa asa mi dașeve, hot ac municipalitatea scam geble bica, acest region de antit cu is cala samșa bat smodian, isini amboberom, gansa cu trebit. Mîndinarobs venachebis aghshenebloba kakhetis regionshi ise rogorts arasodes imdeni partobebis partobebze xteba venachis gasheneba tken rogorts neutraluri adamiani am kutkhit tkeni pozitsiat zainteresoi ikneba martsla daiqo kakhelma glekhma venachebis gasheneba Absolutura, ceșmărtia, interesiz dabadeba, tkvenshi da, titoul tkventaganshi, radetats daviçqet saubari. Meores biologiuri sferodan ro shevkhedot, me getqvit ekhla man ra problemebia. Ekonomikis gamintarebis problemebis kutkhitats ro shevkhedot, qvelaze rentabeluri dargia. Ese igi ratom traditsiis mikhedit, tkventvis, tkveni motkhovnilebistvis qvelaze misasalvebeli dargia. Amitom Vidgom amunda datge sase. Odi davicrev imit rom ai tsagan tken ro aghsenit ro sapatriarkhoshi ari sametsniro tsentri, kho? Patriarkhs aks udidesi gantsdebi am sakitkhan dakavshirebit. Es sametsniro tsentri cheikuna zustat mag mimartulebit, rom mokhdes sabarzi meghvinis, sazeda sheghvinis tsarmoebis aghdgena. Zustat im tehnologiul procesit, romelic, chimii țarmoșovam de, ciuenmați inaparma șekvuna. Chimie, rogurt, mecenire, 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 tehnologiul procesis dahveta, gasuptaveba, rametum, kvihsnis rom, es aris tsiskhli Khristesi. Khristes tsiskhlis, gauaresebis, dgomareobis, da, upleba mosileba artsers chventagans ara aqs. Ese midgoma rogor unda sheitsvalos, rom shamkhimikatis natsvlat unda amushavdes biologiuri sistema da shetanili iknas zustat is nivtierebebi am biogumusis sakhit. Romelis niadac, stavis funcția sa utgens. Dar ar ce nimeni titonizis. Nu uitați, uhe, zalien taos, miumar tot da. O, magram, e hala șam chimica tiroșega, egret o debul, ce-am tu să ia, ca să gebe naze în atuham, Christes sishi, am visuple, ba arcert cristian sarga acinia. Am itomarie, spate iar chise sa, am hala sigur mi se uligans, da,
რომ სრულყოფილების გზაზე უნდა წარიმართოს ეს პროცესი, აღდგეს, აღუდგეს ნიადაგს თავისი ფუნქცია, რომელიც ადამიანმა წაახდინა. Mă tăcuneze opri cu rogdat, când mă manat gure, că buneba, ganțhade, bagdat, elis, asta mă rog. Echala, ce e ragat snaia, tu n-ai văzut, că tam s-a cunoscut, realul ăsta, mi-i uite tahlus. Echala, urzeni, urzeni, smihad, mi-i tu medes, gahe, ci rog, ela o jahistui, s-a interesua, mere s-a interesua, cu eu și țarul meu bulu guinu. Telmam sopliom, tres, ariara, am cuvârșit dacă nebuli tehnologii, trebuie ruini supirate să vă cuvârșit cu aguni ostan. Aghiare buliaris London și bologam obținut pe bancă un penal cu dar da, mi rebulia, dar aghiare buliarul mi-a spus lui Iliad, drez, am aghiare bișem de gatski, ce ni-a zorone pe aici, iar dacă te lilo magazia și tvili si nebis mier magazia și rușe, uite, tu, Europul ruino de cahur ruino, iar tai gibe, pasit hideba. Mașini rode sa ții mișii țarvoieba, beurat ortulia, beurat ucătesia, dar ce mă dgen lupă, rați putavaria. Mă mhmare beli, ic sași romlat, hoar ce adis lom mie hmarus. Mi disimitonul, titon organismă sarge beli na hozda. Și el leba și ea dar, am penole bide gandi drebuli, guini țarvoieba, dar producții, tu gina sirtule. Echala, cuevriz gare țuaru, beurat ortulia, vire, cisterna și rezinismil, scalis gamuleba, hopactia. Romii mișii, am producții starmoi, berat metri romas moi tros, berat didi votul leba, es beuri zedmeti chiar are și roma. Poțul obit gazardili și romi s-au denoba, am huini scharis hovri, maciuneule și zerdi, sicetes. Și ni organismi, misiatus se visatus, misi mohmere visatus. Trez, ce-am dat să vedem din rot, s-a cartulus tehnologia, mohcu s-a dat, țipci s-a gan, urzni, țipci s-a gan, zalteba. Egrețul de bul bioantioxi. Ai să ți arunci ochiul în biologie și institutii să vezi cine e armazi și alașul în ma. Aptia că și trei zile de ma, mă mom harabel mariț. Sis chel zar web strândaus. Mă ca să dăm iani sis sis chel iago e chel de zile tari ma uza bel de. Am să sub thaves. Magram. Ești un amiu de am să amis nișnul va da și nagani atunci se va să giruda. Tu gînă ți levandeli nu cumva reu băbii cu ta asociată și tona urzeni dai grifă cu cahetci, ho? Es, ho, la pară cu sami și de exeru, ic halchi upremeta da interese bule, upremeta gazare bule, upremeta mokfete. Ramdeni ți elia, rați aseti și de gebi agar conia cahetis region, stu că nișe pase bine. Ce-n mogu ismenie, samfarul cu șe pase bine, magram tu că ai bolo, bolo șe pase bă, rodesat sa acașulma daiți cu venahevis amodzircoa, să cartul și snobilia ești nișnelovani pact. Vă spun, orice modi odnen, e șahevi, da, e hoela, ho, să cartul și venahev, leța odnen, ciridnen, capa odnen, caca pe venahi, deța odnen, să așa. Venahi, dar ce da, mere, am o igarită, da, i se uitar de odnen, să aga și urma, am o zi cu venahi. Rom, agar ganu uitare bulio. Am și șemdeg, este da, este procesul era scuentuit. Am asunut de la Zalia, Nacti, Urim, Hardacera, Mireva, da, Mola. Ola de, șromate, va de, ert, adami, ert, minimum, ert, adami, animunda, ert, hectare, venahis, Molas. Molas, meu gulismop, darguidan, moșenevidan, gamraulevidan, dați uruidan, da, uinis, mirevidan. Ai, sama, samo, da, huti, dre, oveldriura, rom, ișromos, arhopni se certivă. Am văzut unul dacă viușa o trombă, este procese bine, dacă ți-ai dat dani bun. Ai gasul itlis ședege bine, azi metrele se prodava concret, tot că nici e pase bine. Gasul itlis ședege bine, imi trom, imi asta dacă au șire bine trom, ase tu ise, vena hisra odenoba, procentul la tat, met at ce n-ar ci nebuli când ca heci. Ima ze metrele se i cau, i cumat horebel, da interese bulia, vena hitehla. Dar sau le-ți simi din mocau, tic salgați romi, s-ar dați rea interesie, ca cu zebul istari, nu? Ac am dar să le ezele o pirate, se văd istoriul la Tsnobili Pacti, am ați pe ars, da sa malia, da, da sa paria, ca pirichit, mă gram. Rați metat gamitar de băscoa regiune și ești pirichit, ufro sa suruel de sau ce nebuva. Rusul ma bazar ma, iteam așa, tidiroli, am ședegevși. Rusul ma bazar ma era tocmai unde urcă tăvici gansazorul roli itamășa. Magram, am rusul îi bazar și interese bici cât da imi se cuvânt de bari rom, aici
ai zăzit gîtcarii tru, am schimb chimicate vii dava de bun, măcuanili urdin dan, ruinis, harisci, gazat mendi, gazat subtevele, dîțșurmas, dîț energie, dîți masmoi țoșda, politica am rătcam unde rogadam scoti roli, nu am așa, am harisc mat sistem așa tăvă și roli. Iserom, am cutrit. Ძალიან დიდი მუშაობა ჩასწერეს. Ანუ რუსული ბაზრის ჩაკეტვამდე, როგორ ღვინოსაც ვაწვდიდით, დღეს გაუმჯობესა ქართულმა ღვინომ თავისი ხარისხი? ქართული ღვინო ჩვენ რო მე პირადად როგორც მახსოვს ერთი 30 და 40 წლის წინ მე ერთი 2.5 საუკუნე ქევარ ამ ღვინოვაში და ისა რაც იყო ყურადღება ხარისხზე დღეს ის არ არის. Ეს უნდა გააღრმავდეს. Magram, chiar una gărmă de să informații o să schiule pe bida, cine obi bizgada să se matrom, ese. Una gărmă de șină așa obligat. Romișa îi dă interese bolii glechi. Romel sula uli sam venars. Îmi zi, tot n-a dat masă și să îm, aș, colme o neobi zdros, mă maxo se chlă. Bașcui e gavi, o eti odzdat, odzdat medicații roci de vodă, satul este oman canade, samușa otru, mi dio da brigadiri mi coi vodă, meri agronomi coi vodă, cea aici trebuie da, în procese, să controlezi, da haris, rana ira de rogor mi dio nelov da tuita uli procese. Da dres, uke es, ragaț, ragaț, ai, mi eroam obro, isa magram, gasa un jobe se veli, n-am dulat tare. Patru nahtan, dres am realobași, am denat aris, ქართული მხარე მზად იმისთვის, რომ თქვათ რუსული ბაზრის იმედი უნდა გქონდეს ამ იმაში, რომ წარმატებულად ჩაიაროს რთველმა წელსაც და სხვა მომავალ წლებშიც, თუ ქვეყანა ეძებს, რამდენად ეძებს სხვა ალტერნატიულ ბაზრებს რუსეთის გარდა? ეხლა აბსოლუტურად საინტერესო კითხვა, მაგრამ ჩვენ საერთოდ რუს მე თუნ კითხა, მე ახლა პოლიტიკოსი არავი და ვინმა კითხეს, მაგრამ ამიტომ გეკითხებით, რომ თქვენი მოსაზრება ნეიტრალურია. მოსაზრება ერთია, რომ მე ახლა სწავლობდი რუსეთში და გათვითცნობიერებული რაღაც ელემენტარული რამე შევერგე. ჩვენ რუსეთთან ურთიერთობა ყველა ჯერერთი ყველა ქვეყანასთან აბსოლუტურად. მითუმეტეს ქრისტიანულ ქვეყანა მართლმადიდებელ ქვეყანასთან ყველა ვარიანტში, მითუმეტეს მეღვინეობის საკითხში. Მოყვარულია ის ხალხი ის და ყველანაირად უკავშირდებით და ამიტომ უნდა მართოთ ეს პროცესი ისე, რომ რუსეთის ბაზარი ჩვენთვის ყოველთვის საინტერესო იყოს და ამისთვის საჭიროა, რომ ჩვენი წარმოებული პროდუქცია იმათ ინტერესის ქონდებარე გავხაროთ ყველა ვარიანტში. Da, am istorie, ai ეხლა ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ეგრეთ წოდებული, სულ ყველა ლაპარაკობს ტურიზმზე. Tia. Ეხლა, კაი, მაგრამ ტურიზმის განვითარება რით გინდა, დო? Ai ragat să საფუძველი ხო უნდა კონდეს. Ხო უნდა აწარმოო იმის შესაბამისი პროდუქცია. Მთელი სახელმწიფო სტრუქტურები მოხსენებებს რო აკეთებენ დღეს, ვინ რამდენი მიიღო პრემია, ჯილდო, ფუნქცია, ფული, ბრუნვა, რა სად რა ხდება, ვინ რა აწარმოა, ის მენთ რამე ეს. Tia. Უნდა წარმოებაზე მივიდეთ, პროდუქცია უნდა შევქმნათ. Მაგრამ თუკი რუსული ბაზარი ისევ ჩაიკეტება, ქერა ინფორმაცია გაქვთ რუსულიდან, სხვაგან გადის ამჟამად ღვინო და რამდენად ეძებს ქვეყანა ახალ ბაზრებს? რუსული ბაზარი ქართული ღვინისთვის და არასოდეს არ დაიკეტება. ეხლა თუ დაკეტა პოლიტიკამ და თუ სახელმწიფოში ორი ლიდერი და სამი და ხუთი და ათი ლიდერი თუ ვერ შეთანხმდა რამეში, ეგ იმათ აგონ პასუხი და ნუ რაცოდეს ნუ დააბრალებენ პროდუქციას. ეგ არ არის პრობლემა. Რაც შეეხება სხვა ქვეყნებთან ურთიერთობას, ხო? მე გავატანე იტალიაშიც ეს ქვევრები ის მუშაობდნენ, დღესაც შეღებულობ ხოლმე მადლობას იქიდან, რომ უპირატესო ღვინო არის ეს ქვევრში წარმოებული ტანინებით, ფენოლებით მდიდარი ღვინო, ადამიანის ორგანიზმის სარგებელი, რომელიც ალბათ ყველა ადამიანმა დღეში 50-100 გრამი უნდა მიიღოს. აი უნდა მიიღოს ისე, როგორც ალკოგოლური საშუალება კი არა, უნდა მიიღოს როგორც სამკურნალო საშუალება. აი ამ მიმართულებით უნდა წავიდეს და ჩვენ საქართველოში ეს ამ ტყუილ იდეოლოგიას თავი გაანებო, ვერასოდეს ვერ ვაწარმოებთ იმ რაოდენობის ხარისხოვან ღვინოს, რომ იმის რეალიზაცია გადადგეს პრობლემის წინაშე. ეს გამორიცხულია. Da, ბატონო ახთან, აი სხვა ქვეყნები არ დაგისახელებია, სად გადის ამ წუთას ქართული ღვინო? ძალიან ბევრია, ჰოლანდია, საფრანგეთშიც კი გადის.
Da, Italia, și dacă vei ita, megavata, nicoverebi, chakares, maroben, miag, te vireca, menehla, sundat, magram, verb tavazu, imitorum, araris, ai im donezi, ce am ocalibul. Mehla, i cragat, sunt conda probleme, bi, adre, tu gafsot, când ar fi, va zarmu, e odit, țarabs. Țarabi, e saris, sa cartuluș, chiar am luat sofliușip, o laze uprum, didari, unii, am fenul, nu vit, n-ar fi, dar adres, la rat funcție, bi. Acuit gine, trebuie să dau uite, dacă le-ai cum și-au văzut, că nu ai vitare, am să mi-o artule pas. Gmert ma arcnes, ma gram, anu tuki, rusuli bazris, isev chaketo am mohteba, homar dat geba ca heli glehi, isev venahe bizga cehuis, saptrist inașe, da, schoa culture bis moșene bis, auțile globis inașe, ra realoba și ikneba. Israel de noba urdinis. Da, ruinii s-arumă, bisrați de resari Sakartveloși. Sakartvelos mosahleobas arcopnis. Bitume de sturi, bitugano, galnitar, da, ho, mai înțare ho. Magram, am raudenov, da, am boțul obis, oveldriul, sistematicul, gazer, da, saci, rotoren, haris hovano, vinus, bitume de Sakartveloși, bitume de scueurși, armoebus, arasodes, realizații problema recne. Ez gamuri sculia. Magram, rusetan urtiertovara ceheva, ez cenic. Geneticuri ikidan modis da martmari devlovidan kristianovidan modis da ruinis taqvanis tsemidan. Ratom sheekhna problema ai rusul bazris chaketvis shemdeg kartul megvenakheobas problema ratom daudga seriozula. Kholot sakhelisplebo midgoma iqo arastori. Ekhal me khelisplebis kritikas choda, magram namdvilat masi. Sahel suplubo, hel midguma, unde și ei solus. Nebis mieri cu ea, nici dau pe rolul ruseti, mi se martin. Sahel suplubo, șeț, unde mișei solus, ruinis mrețul, dar ruinis țarmuebel, mi se martin. Ai vazis, nergis, gamo, anidan, udides și sahme gage, tehle, Ioanișul meu, xanergem eu ne uite. Țalian, martla, tidi sahme, da, pasă să debi, mă gram. Marto ima energie lui gamoi cu nai energie spre dargua unda moula unda patroni unda ca da ecla ecla persisti ni coverga ca te ven magram es jiche bise gui narchunes es are udi desi sa cum cei necla dau iti cresem o lapcha acarasi vii ca vitra gata udi desi ai interesi acarasi ai am vis zarmoi bis unda tik me ven acheu bis gani tare bat radici sa gde na ecla persi sa gde na. Bătut nu așteptam. Oricuti da, că da, am oricuti. Și eu ajamot, am jamat randinat istoria. Săhelis plubo midgoma, să imisodrom meguine obis, dar meunache obis agordzine bădai. Tros să cartoloși, ma țoris cahetș. Absolutura istoria, mag darks, ganuitare ba ronda, mant siachle arapheri arari. Sau une vizgan oluba, și cei mase vizde vodi, dar cei înțină taube mase vizde vodi. Ne sudauat, hunța rana vige vizde. Rusetii ar certi litera cu inorul argadio, dar mașina ți-o mocu, dar im de nu copnu de cei. Da, estuili la mazi prazebia. Am asunda și am o cuvânt de uite, mi-am dat producții smocuana, da, magal harishovani producții sarbuevo. Sahelis plebo nabigebis și sahelis. Sahelis plebo nabigebi. Is teoriul inațili, romelii dat sau baria, is misa salmebelia, magram es unda gagetes practiculat. Ais biocanonii ruga ucveze. Ai biocanonii, ce să vami, tu ire ise o biocanonii dar cu an. Tu are ce să vami, canonii unde cam ușe sunt. Biologii urat, subta producții, starmoibas, mi exces, gaddam, scoetem niște loba. Imitorul, hoalindeli, dre, Tamokide buliari, am biologiul, subta producții, starmoi baze, nebismier cu canașii, e sacartologiera. Nebismier cu canașii, da. Pitumetez, ce am biologiul, subta producții, starmoi baze, mocuse, zibi suplebas, rom, ce turism, zibi medit, chiar au arătat, vikid, în gibie și potri, tu vino și așa. Atunci, Mahtan, gasul ți-a tânședare, biti, scargia mindebia, gualua, agararist, ramdina, telo debit, inat list, macione, betandak, ședare, biti, cels. Curznis mosavlis matebas. Ara mateba ikneba da akhloet albat savaraudot aya magaro 15-20%. Tia. Ikneba. Magram kideo amo me mains bidekileba ikita makro ganitareulno unda miekses ai energiis da jishis gamoqvainda bolomde biologiis suptavis. Samevi rcheba batono vaqtan gerti tsminda movasrot qurznis subsidireba ramdenat gamartlebuli nabijia da kidev ramde khans unda gaagrzelos khelisuflebam. Urzini subsidireba,
ხელისუფლებამ შეიძლება ფორმები შეცვალოს და სუბსიდირების თანხები კი არ მოხდეს ფულად შემადგენლობის ადამიანებთან, მოხდეს ინდივიდუალურ მეწარმეებთან. Აღდგეს შრომის ანაზღაურების ფორმები. Თუმცა სუბსიდირების საკითხი გამართლებულად მიგაჩნია. Აბსოლუტურად გამართლება კი არა, საჭიროა, ნუ. Დიახ. Დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა, უნდა დაგემშვიდობოთ. ეს გახლდათ თოქშოუ კახეთის საათი, მე ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ. ყოველ სამშაბათს 13 საათსა და 30 წუთზე ობიექტივის ეთერში კახეთის საათია. ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით კვირას 17 საათსა და 30 წუთზე. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ და ენდობით ობიექტივს.